მუდმივი მოქმედი გამოფენაა ინგლისში, ალბათ წაიკითხავდით, მიაქცევდით ყურადღებას. მუდმივი მოქმედი, სადაც ყველა მოღრუბლობის ქვეყანაა წარმოდგენილი. და აი ბატონი გაშილა და სხვები არიან ამის ორგანიზატორები, რომლებმაც მოახერხეს გამოფენის შესასვლელში პირველი გამოფენა არის ქართული ღვინის გამოფენა. და იქ წერია, აი ეს ქვეყანა, საქართველო, გახლავთ კულტურული ვაზის კულტურული ჯიშებისა და ღვინის სამშობლო. ღვინის სამშობლო. არის ეს აღიარება თუ არ არის ეს აღიარება? იმიტომ რომ ღვინო მარტო დასალევი ხო არ არის, კაცო, მარტო დასათრობი ხო არ არის. ღვინო კულტურის შემადგენელი ნაწილია, ჩვენი ყოფა-ცხოვრების შემადგენელი ნაწილია. და მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ამ ეს ჩვენი თავყრილობა რომ დამთავრდება, გია რაღაცას მოახერხებს და გამასინჯილებს.